2008-ის აგვისტოს ომში დაღუპულებს მუხათგვერდის სასაფლაოზე პატივი მიაგეს ოპოზიციის წარმომადგენლებმა. ადგილზე იმყოფებოდნენ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წევრები. ოპოზიციის ლიდერებმა აგვისტოს მძიმე დღეები და დაღუპულების ღვაწლი კიდევ ერთხელ გაიხსენეს. Mat, sistemul de aguares, da, ase da, i-a spus samșoblo, da, holot, pres, usamșoblo, eps, utrial debat, ena, rom, cerdili mi-a redon, mat, tau da debat, da, tkoan rom, cuen zgmir, vașcat seps, arcum dat gazre, bulitura sa ketemni, cuen magvirma, vașcat seps, sinam duileși, aratut huilat. Aribzoles, aramet, sakutari, hvalaze dzvirpasi, sicocle gaimete, imisatvis, ro bevri sa sicocle gadaerchinat. Gvaxsos is tavdadeba, is gmiroba, romelis kartonom ebzolebma gamoichines, gatsqadebebs shertebul shtatebs khrian, evrokavshiris khrian da ukrainis khrian. Da soret es aris. Megobroba, partneroba, strategiuli tanamshromoba, romelis autsilebats kveqanas misseps sashvalebas ro moxtes de okupatsia da es თავდადება, რომელიც ქართულ მებრძოლებმა აჩვენეს და დათმეს ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე აუცილებლად მოიტანს შედეგს. ამ ადამიანებმა თავი შესწირეს იმას, რომ ჩვენ შეგვენაცვლებინა სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი და თავისუფლება. Ეს ბრძოლა, რასაც ამ ხალხმა თავი შეწირა, არ დამთავრებულა, გრძელდება, ისაც უკრაინაში დღეს ხდება, არის იმავე ბრძოლის გაგრძელება და ჩვენი ვალია, რომ ეს მსხვერპლი ამ მსხვერპლს აზრი არ დაეკარგოს და არავის არ მიცეთ შესაძლებლობა ქვეყნის გარედან და ქვეყნის შიგნით, რომ ჩვენი თავისუფლება საკუთარ ინტერესებს შესწირდეს. ეს ადამიანები არიან საუკეთესო ნაწილი ჩვენი საზოგადოების, რომელმაც გაიღეს ყველაზე დიდი წვლილი საქართველოს თავისუფლებისთვის. არ უნდა გლოვობდეთ ჩვენ გვირებს, ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ ღმერთს, რომ ისინი გყავს. Am uitat ce am avut, ti te va gmireps, ca să-ți o hoși.